გამარჯობა, ეთერში ამ თავარი 12-ზე. ახალ ამბებს თათია წოწონავა გაგაცნობთ. Biznesmeni Tato Gurgenidze savaraudot konkurentma daჭრა. Dedakhalakis centrshi im yuridiul firmashi, sadats dapirispireba daiqo adasturaben rom gushin shekhvedra konkurent kompaniebs shoris namdulat shedga da es audiencia biznes sakmianobas ukavshirdeboda. Tumtsa kompania GMG-shi uarqopen impacts rom angaris zoreba biznesis gamo daiqo. Daჭრილი Tato Gurgenidze am droistvis klinikashi rcheba. Medikosebis informatsiit mas operatsia chautarda da mdgomareoba akhla stabiluria. Tehnic Inki, ცნობილი გახდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავდამსხმელი დააკავა. Ანგარიშტორების დეტალებს ნინა მაჩაველი არკვევს და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Ნინა, თუ გახდა ცნობილი, ვინ არის დაკავებული? Piri Romelmats, businessman, se scuza solia, a redat trilo bebe mia, a redat samot slam de mama, a redat David, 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 Sădat, atât Gurgenidze șoris, dar irispireba, dar sîșchlieni angajist oreba business sacmianu basaru caușirdeba, rogort Gheorghe Curicașule ganmartav sus, xamizeziz camudaitco, mat șoris conflict irat sabolod strolit, da strulda, da sîșchlieni garcevași, gada izardat, atât Gurgenidze sau spechși micene buli, trilobebi, upro concret ula dragahta, mat șoris da irispirebis mizezi, și negasacta sa ministru am standa caușirebit informa ჯერჯერობით არ ავრცელებ საგამოძიებო მოქმედებები კი შემთხვევის ადგილზე არის დასრულებული რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა იქ ექსპერტ კრიმინალისტების მუშაობა ამოღებულია სხვადასხვა სახის მტკიცებულებები მათ შორის მასრები ჩვენ ცოტა ხნის წინ ასევე ვიმყოფებოდით ტატო გურგენიძის სახლში თუმცა ოჯახის წევრებმა ჩვენთან კომუნიკაცია არის სურვეს ტატო გურგენიძე აქ ცხოვრობს Teori arhidan, ma jurnaliste, ce-am tot obișnuit cu oare că vă interesează? Business de la vină, da. Calbătana. Ce s-a gândit cu oare să fie șoble de scoro? Mesi business partneri, dar ce vreți puși în tatua gurgenită? Cu editia corpusului, fără să fie niște corpusuri. Mi-a adus și șuili alți camitia. Ai ufru, nu zis, dar tu ții la compania, au smas. Păi mi-a arăperia, mi-a სამშენებლო ბიზნესში როარ? სამშენებლოში როარ კი. ბინებსო აშენებსკი ვიცი, მაგრამ აი მეტი სხვა არაფერი. ამის თანხმენდა დავაკონფუ. Უმე არ პირველად მესმის დავათ. გუშინ აქ ხომ არ ყოფილა პოლიცია მოსული. არ დამინახავს. Tatos da Gheorghis, mi-i stă conda dava, an raze conda dava, tu șe gâzile trebuie mi-i trăt. Dava, rugo, ce-a fetit. A, madame, e necioris, arari. A, ce-a samarcoși, a, ce-a samarcoși, gareșe. Ერთი ჩვეულებრივი საქმიანი შეხვედრა იყო. ეს კონფლიქტი არ არის გამოწვეული საქმიდან მომდინარე. საქმიანობიდან გამომდინარე მოხდა შეხვედრა. მაგრამ კონფლიქტი საქმიანობიდან გამომდინარე არ ყოფილა. Daჭრილი Tato Gurgenidze შემთხვევის ადგილიდან სასწრაფო სამედიცინო ჯგუფმა ქართულ ამერიკულ ჰოსპიტალში გადაიყვანა, მას მალევე ჩაუტარდა ოპერაცია, როგორც ცნობილია, Tato Gurgenidzem ცეცხლსასროლი იარაღიდან ჭრილობები ფეხის არეში მიიღო და ოპერაციის ჩატარების შემდეგ ექიმები აფასებენ უკვე მის ჯანმრთელობის მდგომარეობას და ის სტაბილურია. Pacienții შემოყვანილი იქნა გუში, კლინიკაში სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ. Diagnozit ცეცხლსასროლი შემავალი ჭრილობები უცხლის გულში. Ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაცია, ლაპაროტომია, სწორი ნაწლავის დაზიანება ინახა, მოხდა ნაწლავის დაზიანებული უბნის რეზექცია და სიგმოსტომის ფორმირება. Ამჟამად სტაბილურია მისი მდგომარეობა, გადაყვანილია ქირურგიულ განყოფილებაში, ამ ეტაპზე მისი ცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. Tiek ჩვენი ინფორმაციით დაკავებულია ბიზნესმენის დაჭრის გამო დავით გაბისკირია, ის უკვე უნდა იყოს მოთავსებული დროებითი მოთავსების იზოლატორში. Ვინ არის ეს პირი? ჯერჯერობით არის უცნობი და ველოდებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან ოფიციალური ინფორმაციის გავრცელებას, თუ რასთან დაკავშირებით მოუვიდათ მათ კონფლიქტი იურიდიულ ფირმაში. Რაც შეეხება თავად საქმეს, ორი მუხლით არის აღზრული ამ საქმესთან დაკავშირებით სისხლის სამართლის კოდექსით. Ერთი ეს არის განზრახ ჯანმრთელობის მძიმე დაზიანება და მეორე არის იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარება.
Madloba biznesmenis daqris axal detalebze Nina Machabeli saubrobda pirdapir eterši. Rusetis saganmanatleblo ekspansiis gagrdzeleba da okupanti kveqnis shors mimavali gegmebi sakartveloshi. Rusul Kartuli Universitetis gaxsnamde okupanti rogorc chans velsamzadebs da Rusetis sagareo sakmeta saministros mier dafinansebul. Sazapkhulo skolashi akhalgazrdebs seminarebs utarebs. Gasaidumloebuli shekreba Bakurianshi mtavarma gadaigo, rasats damstreebis agresia mokhva. Gairkva rom sastumro Ana Mariashi sakartveloshi mtkhovreb rusulenovan mokhalakheebs kreben da akhalgazrdebshi Etnicuri umțiresobebis datsui sababit Kremlis propaganda sarceleben. Rusuli imperialisturi ideologie bisca sarceleblat mogonili seminari da ki politikosebistuisa da samukhalako aktivistebistuis morigi dadastureba rom kveqnis garusebis gzaze kartuli otsneba da Kremlis shetanxmebit mokmedeben. Chema kolegam Nino Samkurashulma moismina politikuri shepasebebi da akhla is ganagzobs temaze saubars kismet. Ekh es ari sakartvelos eronuli interesebistuis zalyan damazianebebi ale ambobe Dres opoziției წარმომადგენლები ისინი საუბრობენ იმაზე რომ ნებისმიერ შემთხვევაში ასეთ დროს საქართველოს ხელისუფლება უნდა მოქმედებდეს აქტიურად შესაბამისი სამსახურები უსაფრთხოების სამსახური მათ შორის არ უნდა ატრევდეს შესაძლებლობას რომ მსგავსი სემინარები ჩატარდეს რადგანაც როდესაც შემდეგ უკვე ვლადიმერ პუტინს დაჭირდება ნებისმიერ დროს შეიძლება გამოიყენოს ეს ყველაფერის თავისი მოქალაქეების დაცვის საბაბით და შემოიჭრას ქვეყანაში და საქართველოს საგანმანათლებლო ექსპანსიის შემდეგ უკვე სხვა სხვანაირი ექსპანსია განახორციელოს. Ეს არის დღეს ხელისუფლების ოპონენტების პოზიცია, რაც შეეხება მართულ პარტიას. Ქართული ოცნება ყველას ამშვიდებს და ისინი ამბობენ, რომ შესაბამისი სამსახურები ანუ სუსი აქტიურად მუშაობს და თუ რაიმე პრობლემა იქნება, ყველა ეს საკითხი გადაჭრილი და მოგვარებული იქნება. Ამიტომ მათი თქმით სანერვიულო არავის არაფერი არ აქვს. Ფაქტია, რომ ბიძინა ივანიშვილმა და მისმა მთავრობამ ყველანაირი კომფორტი შეუქმნა რუსებს და პუტინისტებს, რომ თავისუფლად იბოგინონ ამ ქვეყანაში და თუ აქამდე ქორწილების სახელად ჩამოდიოდნენ, და ეხლა უკვე პირდაპირ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს დაფინანსებით მართავენ სხვადასხვა სემინარებს და შეკრებებს და ეს რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი საფრთხის შეცვლილი. არანაირი სპეცსამსახური ჩვენი ქვეყნის არ მუშაობს, რომ გაარკვიონ, დაადგინონ, რასთან აქვს საქმე და ყველა მსგავსი შეკრება რა თქმა უნდა არ მოემსახურება და ვერ მოემსახურება საქართველოს ინტერესებს და ყველა მსგავსი ღონისძიება მართული იქნება, რა თქმა უნდა, როცა დაჭირდება პუტინს ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგო. ქართველი ხალხის ნაცვლად ეს ხელისუფლება და ივანიშვილი ემსახურება პუტინის რუსეთის ინტერესებს, შესაბამისად არ არის გასაკვირი, რომ საქართველოში სისტემატიურად მიმდინარეობს ჩვენი ქვეყნის სუვერენული ინტერესების ძირგამომთხრელი სამუშაოები და ამის შესახებ სუსიც, პარლამენტიც და მთავრობაც კარგად არის ინფორმირებული და ისინი ცდილობენ, რომ კრემლიდან წამოსული სახელმძღვანელოებით იხელმძღვანელოს თავად და არაფრით ხელს არ უშლიან ასეთ საშიშ საქმიანობას საქართველოში. Ია ეს არის ოკუპაცია, როდესაც საგანმანათლებლო ექსპანსია ხდება, რაღაცა თავის ფორუმებს ატარებენ და თავის მესიჯებს ავრცელებენ, ეკონომიკური ექსპანსია, პოლიტიკური ექსპანსია, პირდაპირი ფრენები პოლიტიკურად, ეკონომიკურად, იდეოლოგიურად მიბმა. Ეს არის ოკუპაცია, სხვას კი ვერაფერს გააკეთებდა. ეხა საქართველოს ხელისუფლებაში პირდაპირ რუსები, ანუ სახელით და გვარით რუსები, ნიკოლაევები, პეტროვები და ივანოვები რო ისხდნენ. ამიტომაც არის, რომ ჩვენ გვყავს რუსული ხელისუფლება, რომელიც ემსახურება რუსულ ინტერესებს და რომელიც ემსახურება საქართველოს ოკუპაციას. Თავი არის ის, რომ რა თქმა უნდა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური თავის სიმაღლეზეა, თუ რამე ან კანონმდებლობის საწინააღმდეგო ან რაიმე ტიპის სახელმწიფოსთვის საფრთხის შემცველი ფაქტი მოხდება, გარწმუნებთ, რომ ეს იქნება აღკვეთილი. მაგრამ თუ ასეთი რამ არ არსებობს, მაშინ ამ შემთხვევაში ჩვენც უნდა ვასწავლოთ ამ კითხვას. Ეს არის ჰიბრიდული ომის ნაწილი და ძალიან სახიფათოა ქვეყნისთვის. Ამბობენ დღეს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და ისტორიკოსები და ისინი საუბრობენ იმაზე, რომ როდესაც ხდება მსგავსი რამ საქართველოს ხელისუფლებას, ბა უნდა იყოს ძალიან ფხიზლად, როდესაც საუბარი არის სემინარებზე, როდესაც საუბარი არის უნივერსიტეტის გახსნაზე და ასეთი მსგავსი ღონისძიებების გამართვის შესაძლებლობა ნამდვილად არავის არ უნდა ეძლეოდეს, მაგრამ ისტორიკოსების თქმით სამწუხაროდ საქართველოში ყველაფერი პირიქით არის და საქართველოს ხელისუფლება მას მსგავს საკითხებზე ძალიან ლოიალური დამოკიდებულება აქვს. Ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოს ეს ყავს ესეთი აგრესორი, ვისთანაც ომი ქონია და ჯერ კიდევ ფაქტობრივად ომის მდგომარეობაში მისი წარმომადგენელი ან მისი მოქალაქეები სკავს აქტიურობას ყოველთვის აქვს საკმაოდ ხიზელი და მკაცრი დამოკიდებულება. თუ კი მისი ამოცანა არის ქვეყნის სუვერენიტეტის და უსაფრთხოების დაცვა, ეს რა თქმა უნდა ჩვენს
sa ocupatio administrației, doneze arestasul, imdenat, riat, mister, susuli, gaulenis, tam cu trebuie să am care pe scurs, ta și să am să descasa cu riarares, ezucue, ponze, gadavida, și ele băiat cu asul, sa zucue, tavare sa când spugați cu trebuie să doneze, pierda pe rusuli, gaulene, vede rusuli, arnahit, mică publicat cu trebuie să are. Italian, martivie, ideea și costuri, gadat cu trebuie să mireba, am și așa, cartul este mis. Hridan Gans, HDB Bureau, Americul, Ida Dasaluri, Universitatea Bureau, Ixneba, Arab Sharam Bukta, Iharato, Gauktes Milgoma, Sasa Cilua, Hova, Zarari, Urmagi Standarte, Bivici, Tam Šentkoši, Dasaluri, Gantleba, Sadari, Soplius, Asa, Ukeco, Universitate Choris, Rusul, Arab Holdeirti, Dada, Nanče, Nikolari, Dasaluri, Hova, Isic, Mohtos, Paragatevis, Gam. Am Šentkoši, Heris Plebis, Midgoma, poziția unde e fost Alien Martevi, Gats, HDB, Unda, Tukasro, Čuanim, Eri Saham, Tukasro, Romusas, Dremdi, Okčuanim, teritoriul, 10% ocupărebuli. Arcurdeba, ragața ideologizirebuli, sastavul centrului, romelic muahtens, ce ania, halgazdebis, indoctrinizația. Rus Ahal Gazardata Kavshiri, Sakartveloshi, seminars atarebs ukon meored, Shashanats kondat mat mtsdeloba, rom igive seminari chaetarebinat, es iqo Tbilisi, magram mashin iqo sazogadoebis aktivroba, samokhalako sektoris aktivroba, da shesabamisat mat es seminari chaeshalat da ver chaatares da shemdeg rogorc uko gairgva tsels mat shezles Bakurianshi am seminaris chaatareba, ziritadat seminars estrebian rusulenovani მოქალაქეები არასრულწლოვნები არიან მისი მსმენელები ძალიან ხშირად ძირითადი საკითხები არის ეთნიკური უმცირესობების დაცვა თუმცა როდესაც უკვე შაშან გამოვიდა მაგალითად ჩინაარსი რა იყო ბევრად უფრო სხვა არის და ეს არის ის მთავარი საკითხები თუ როგორიც არის დღეს იმპერიალისტური კრემლის პოლიტიკა და მიდგომა სხვადასხვა საკითხებთან მიმართებით და სწორედ ამიტომაც საუბრობენ დღეს ოპოზიციონერები სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები რომ ეს არის საკითხი თოლოს კულტურულ საგანმანათლებლო ექსპანსია. Მადლობა ნინო, მთავარის ეთერში ნინო სამყურაშვილი საუბრობდა. Საქართველო თავად ხდის ქვეყანას მოწყვლადს უსაფრთხოების რისკებისა და საერთაშორისო სამართლებრივი საფრთხის წინაშე. ასე აფასებს რუსული ექსპანსიის ახალ მასშტაბებს ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოში. იან კელი ტვიტერზე საერთაშორისო გამჭვირვალობის საგანგაშო კვლევას ეხმაურება არის მიხედვითაც რუსეთის მოქალაქეები საქართველოში თვეში საშუალოდ 1300 კომპანიას არეგისტრირებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ ჩვენს ქვეყანაში გრძელვადიანი გეგმები აქვთ. Șansa იმისა, რომ ამ რუსულ კომპანიებს შორის სულ მცირე ერთ-ერთი მაინც არიდებს სანქციებს თავს, ან და არის ნებაყოფლობითი თუ უნებლიე ფრონტის დაზვერვისა, ან სხვა მავნებელი ოპერაციისთვის პრაქტიკულად 100%-ია. საქართველოს თავის თავს მოწყვლადს ხდის უსაფრთხოების რისკებისა და საერთაშორისო სამართლებრივი საფრთხის წინაშე. Eurorekomendaciebis gazeridan erti tslis tavze otsneba isev ganmartebebs itkhos. Partnyorebtan araerti konsultatsiisa da shekhvadris miukhedavat martveli gundi irtsmuneba rom 12 punkti zogierti chanatseri matvis bundovania da Bryusselisgan met konkretikas itkhoven. Deoligarkizatsiastan ertad amjerad Ivanishvilis partiistvis sasamartlo reformis motkhovnats gaugebaria da amiznit mat sami mosmenit saerto sasamartloebis shesaghab miqebuli kanoni Venetsiis komisiashi gaaksavnes. Rasalodeba Europului structuridan oligarhis partia, dar rato miigo es gadatsqvetileba otsnebam Eurokomisiis sabolo shepasebamde sami tvit adre. Nini Balanchivadze moismina politikuri shepasebebi da akhla is ganagrtsobs temaze saubars kismeni. Tatia, cartul este nebaiert, este izgalmul, bași s-a zogat, bași arts, munepsrom, tormeti recomandatia, șestrul de bada, ivnisis bolos, este șestrul de buliunda, opelico, tormeti ven puncti, macioris, iraclic, obahidze, s-a sconda, presconferenția, s-a canum de blu organoși, od ivlis, s-a dețman, practicul șestrul de buat camu ați hada, tormeti ven recomandatia, haki martul magundma, ertism hrivuk, andai hiada, meoresim hrivis, inițilop, som, asufism geblo baițilo, tavidanda, mat șemoitanez, bundovane, bam, s-a kitanda ca și rebitrom, titkos, verga, iges, რას მოითხოვენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები სასამართლო რეფორმებთან დაკავშირებით და დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით, თუმცა თავიდანვე ცხადი იყო, რომ სასამართლოსთან მიმართებით ჩვენს პარტნიორებს სწორედ პრეტენზიები აქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ კლანი მართავს სასამართლოს და დეოლიგარქიზაციაზე, მათ შორის ევროპარლამენტშიც გაკეთდა პირდაპირი განცხადებები, რომ დეოლიგარქიზაცია ნიშნავს დებიძინიზაციას. დღეს ქართული ოცნების ხაზი შეიძლება ითქვას გააგრძელა გურამ მაჭარაშვილმა, ქართული ოცნების რადიკალური ფსის წარმომადგენელი ახსნა განმარტებას ითხოვს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს.
მხრიდან თუ კონკრეტულად რას გულისხმობენ ისინი ამ პუნქტების შესრულებაში და მეორეს მხრივ გურამ მაჭარაშვილი საუბრობს იმაზე რომ ქართულმა ოცნებამ გააკეთა ყველაფერი ამ 12 რეკომენდაციის შესასრულებლად და მათ შორის პარლამენტში მიმდინარეობდა ეს შეხვედრები თუმცა ოპოზიციაში ტყუილში ამხელენ ქართულ ოცნებას ქართული ოცნების ოპონენტები საუბრობენ რომ ახლა მართველი გუნდი ცდილობს ისრები გადაიტანოს ოპოზიციისკენ არასამთავრობო ორგანიზაციებისკენ საერთაშორისო პარტნიორებისკენ რომ თითქოს ვერ გაიგეს ეს რეკომენდაციები თუმცა ოპოზიციაში ამბობენ რომ თავარ პასუხისმგებელი ახლა სწორედ იმაზე რომ წლის ბოლოს შესაძლოა საქართველოს კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღოს სწორედ საქართველოს ხელისუფლება რუსული პარტია რას ამბობს ერთია და ევროკავშირში სადაც უნდა მიგვიღონ და კანდიდატის სტატუსი ვინც უნდა მოგცეს საუბრობენ რომ 12-დან 9 არ შესრულებულა 9 საერთოდ ასე ვთქვათ სათვალავშიც არ ჩაუგდია რუსულ პარტიას და ეს არის რეალობა ერთია რას ამბობს პუტინის კარის ოლიგარქის ხელის ბიჭები და მეორე ევროკავშირი რას ამბობს ანუ სიმართლე არის ის რასაც ცივილიზებული სამყარო ამბობს 12 რეკომენდაციიდან 9 არ არის შესრულებული და იმ სამშიც ხარვეზებით არის კონკრეტული გადაწყვეტილებები მიღებული ამიტომ რუსული პარტია ახორციელებს საბოტაჟს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსისას ირაკლი კობახიძე ეხლა ავითარებს ორუსანი ბავშვის სტრატეგიას ჯერ იყო და ამტკიცებდა რომ დავალება დაწერილი გვაქვს და შესრულებული გვაქვსო ყველაფერი და ახლა ჯერიო არის ევროპელებზეო როცა მიიღო ურიანი ახლა იძახის რომ დავალება ვერ გავიგე კარგად მასშტაბებელმა ვერ ამისნა რა ვერ გაიგო ახლა დეოლიგარქიზაცია რას ნიშნავს ვერ გაიგო სასამართლოსგან კლანის გათავისუფლება რას ნიშნავს კლანისგან სასამართლოს გათავისუფლება ვერ გაიგო ანტიკორუფციული სააგენტოსთან დაკავშირებით რომ ღარიბაშვილს არ უნდა დაუქვემდებარ რომ ამ ახურ კლანს ეს ანტიკორუფციული აი ეს ვერ გაიგეს მედიასთან დაკავშირებით ვერ გაიგეს თუ სიძულვილი ჯგუფები რო ქუჩაში ხალხს არ უნდა არბევდეს ეს ვერ გაიგეს 12 პუნქტის ნაწილში ქართული ოცნება ყოველთვის იყო სირაქლემას პოზიციაში იმით რომ თითქოს არის მონდა ასეუბნებიან ევროპელები და სიამოვნებაში ძალიან მარტივ რამ ასეუბნებიან დემოკრატიული სტანდარტების ცხოვრებას და დემოკრატიული სტანდარტების ცხოვრება ნიშნავს იმას რომ სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი და პოლიტიკაში არ უნდა ხდებოდეს ჩრდილოვანი მართველობა ქართული ოცნებამ შეცვალა გზავნილი პირველი მისი გზავნილი იყო რაც ხშირად გვესმოდა რომ ჩვენ ყველაფერი შევასრულეთ ახლა ჯერი ევროკავშირზეა მაგრამ როგორც ხედავთ მოუწიათ მათ უკან დახევა და რეალობის აღიარება რომ შესრულებულია მხოლოდ სამი რეკომენდაცია და სხვაზე მოუწიათ თავის მართლ რომ დრო არ გვეყო და ჯერ კიდევ ივნისია. ეს ადასტურებს იმას, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები, ჩვენი საერთაშორისო მეგობრები აგრძელებენ ქართულ ოცნებასთან მუშაობას იმისთვის, რომ ამ ქვეყანამ მიიღოს ევროპული სტატუსი. ძირითადად ეს 12 პუნქტი შესრულებულია, ნაწილს რაც შეეხება განსაკუთრებით დეპოლარიზაციის პუნქტს, ამაზე არაერთხელ გვითხოვთ ჩვენ, რომ სამწუხაროდ ეს არ არის მხოლოდ საპარლამენტო უმრავლესობაზე დამოკიდებული. ეს არის რადიკალური ოპოზიციაზე, მათ შორის მათ პატრონებს ზე უცხოეთში, ამიტომ ამ მიმართულებით ბუნებრივია ჩვენ ვმუშაობთ. ჩვენ ვესაუბრეთ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, რომლებიც უკვე წლებია მუშაობენ სასამართლო კუთხით და რომლებიც მტრად შერაცხადა აგენტებად გამოაცხადა ქართულმა ოცნებამ მესამე სექტორში თანხდებიან, რომ მართლმა გუნდმა თავიდანვე იცოდა თუ რას მოითხოვდნენ ჩვენგან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ახლა უბრალოდ ისრების გადატანის მცდელობა არის ეს საერთაშორისო პარტნიორებს და გარდა ამისა მესამე სექტორში პირდაპირ საუბრობენ, რომ მთავარი გამოწვევა სასამართლოში სწორედ არის კლანი, რის გამოც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო უპრე ცენტო გადაწყვეტილება და დაასანქცირა კლანის მოსამართლეები. მათ ჰქონდათ ერთი წელი იმისათვის, რომ ჰქონოდათ კონსულტაცია ბრიუსელთან და გაერკვია დაუშვათ დაესუსტებინათ სხვადასხვა თემები, დაუშვათ რა იგულისხმება საბჭოს რეფორმის ნაწილში, სასამართლოს რეფორმის ნაწილში, რა მოლოდინები არსებობს ზოგადად და ასე შემდეგ. ამ კონსულტაციების შესაძლებლობა როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას არ გამოუყენებია, იმიტომ რომ უკვე არაერთხელ ინტერვიუში ჩვენ ნახეთ რომ ირაკლი კობახიძე საუბრობს სწორედ იმაზე, რომ მათ ჭირდებათ მეტი კონკრეტიკა. ახლა საუბარი ამაზე, რომ მათთვის რაღაც საკითხები არ არის ცხადი, არის ცოტა მე ვიტყოდი უპასუხისმგებლო დამოკიდებულება. დეოლიგარქიზაციის მთავარი არსი არის ის, რომ ეს პრობლემა უნდა გადაიჭრას სისტემური მიდგომით. არ შეიძლება ერთი ცალკეული კანონის მიღებით იმედი გქონდეს, რომ ეს პრობლემა მოგვარდება, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო ინსტიტუტებზე პოლიტიკური გავლენის ძალიან ძიმე ტენდენციები, ხომ? ასეთ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი რისკი არის, რომ ის თუნდაც კარგი კანონიც რომ იყოს, იქნება გამოყენებული შერჩევითად, პოლიტიკური მოტივებით და პირიქით კიდევ უფრო მეტად გაზრდის როგორც პოლარიზაციას, ისე კიდევ უფრო მეტად გააღრმავს კრიზის პოლიტიკურს და იქნება მართველი პოლიტიკური გუნდის ხელში პოლიტიკური ოპონენტების დევნის ინსტრუმენტი. ამიტომაც ჩვენი მოსაზრება არის, რომ ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს სისტემურად.
Cartulii ați nemam teli Android scanul obașii să cânăm de blog organoși ert ironul at mușa obdat hormeti recomandății și strule baze își ni di dar asam tablo bo organizație abs boic otuzxade bnda arconda ce să zelo barom am șehvader tăsre bnda garda amisă șehvader abs tăsre bnda opoziția mi naidan matit cumit tăvidan web pasaduri qaș șehvader bi axau co să interesoara gădat cotile baic ne ba Eurocomisie spredan mire bolit riz bolos pakti arizerti cartulii ați nemas mauzi au canda xevada axla își ni stilo bena rom gada Apralon, dar asupra simgabloabagi don chuan sarta shoriso partnere psimazerom realurat mat arteti nabiji argadat gese euro recomandatie bishes asrulablat. Madloba parlamentidan Nini Balanchivadze saubrobda pirdapir eterši. Rusebi საქართველოში მკვიდრდებიან, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები კი საქართველოდან გარბიან. Რი ქვეყნებში თავშესაფრის მიღების მსურველებს შორის მიგრანტები საქართველოდან პირველ ადგილზე არიან. Ერთ-ერთი ასეთია მაგალითად ირლანდია, სადაც თავშესაფრის მთხოვნელები საქართველოდან 8-ჯერ მეტია ვიდრე მაგალითად უკრაინიდან. Სტატისტიკურ მონაცემებს ირლანდიის ინტეგრაციისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტი აქვეყნებს. ამაჩვენებლით საქართველო წინ უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის ნიგერია, სირია, სომალი, ზიმბაბვე და კონგო. Თუმცა ირლანდიასთან ერთად დაახლოებით მსგავსი ვითარებაა სხვა ევროპულ ქვეყნებშიც. Კიდევ სადეძებენ თავშესაფარს საქართველოს მოქალაქეები და რატომ გარბის ხალხი ქვეყნიდან. საგანგაშო სტატისტიკური მონაცემები ნინი ჟიჟიაშვილმა შეისწავლა და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნინი. Თათია, კიდევ ერთი ასეთი ქვეყანა არის, მაგალითად პოლონეთი, სადაც ბოლო ორ წელიწადში გაორმაგდა საქართველოს იმ მოქალაქეების რაოდენობა, რომლებიც პოლონეთის ხელისუფლებისგან მოითხოვენ სოციალურ დაზღვევას და აუცილებლად აღსანიშნია ის ფაქტიც, რომ ამ პირების უმეტესობა არის 40 წელზე უფრო ახალგაზრდა. Რაც შეეხება ირლანდიას, ბოლო მონაცემებით იქ თავშესაფარს მოითხოვს ყველაზე მეტი საქართველოს მოქალაქე და სიაში საქართველოს შემდეგ ჩამონათვალში არის ისეთი ქვეყნები, როგორებიცაა მაგალითად ნიგერია, ალჟირი, სომალი და ზიმბაბვე. Ამ სტატისტიკას ასევე გამოეხმაურა ირლანდიის ლტოლვილთა საბჭო, მიეწვდა სპეციალური პუბლიკაცია ამ ფაქტს და პუბლიკაციაში საუბარია მიზეზებზე, თუ რატომ მოითხოვენ საქართველოს მოქალაქეები მასობრივად თავშესაფარს ევროპის ქვეყნებისგან. Და მთავარ მიზეზად არის დასახელებული ნიჰილიზმი, ის უიმედობის განცდა, რომელიც ქვეყანაში გაჩნდა მას შემდეგ, რაც უკრაინაში დაიწყო ომი და ამას მოჰყვა საქართველოში სოციალური და, რაც მთავარია, ეკონომიკური პირობების გაუარესება. და იმავეს ამბობენ საქართველოს მოქალაქეები. ჩვენ ჩავწერეთ რიგითი ქუჩაში გამვლელები, როგორც აღმოჩნდა, მათ უმეტესობას ოჯახის წევრი, ახლობელი ან მეგობარი ჰყავს ემიგრაციაში და ამის მიზეზი სწორედ უკან მიზეზი, რის გამოც ეს ადამიანები ქვეყანაში ვერ ბრუნდებია, არის ქვეყანაში არსებული ეკონომიკური სიდუხჭირე. Irlandia არ არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ქართველები თავშესაფარს ითხოვენ. Ქართველები ევროკავშირის ქვეყნებში თავშესაფრის მთხოვნელ 10 მთავარ ჯგუფში არიან. ევროკავშირის თავშესაფრის სააგენტომ განაცხადა, რომ უკრაინაში შეჭრა იყო მთავარი ფაქტორი, რომელმაც გავლენა მოახდინა საქართველოს მოქალაქეების მიერ თავშესაფრის მოთხოვნის ზრდაზე, რადგან ქვეყანაში გაუარესებული ეკონომიკური და სოციალურ-პოლიტიკური პირობები ბევრ ქართველს სასო წარკვეთილს ტოვებს. Minimum 4 კონკრეტული ციფრი გვაქვს ჩვენ, რომელიც გვაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ რეალურად ძალიან მაღალი არის მიგრაციული ტალღები საქართველოდან. Ну, პირველი გახლავთ საქსტატის მონაცემი ოფიციალური, რომელიც ამბობს, რომ 2022 წელს 46,000 საქართველოს მოქალაქემ დატოვა ქვეყანა, უცხოეთში წავიდა და დარჩა იქ საცხოვრებლად. Მეორე ფაქტი ეს არის ის, რომ სხვადასხვა გამოკითხვებით NDI-ის კვლევები მაგალითად ამბობს, რომ ოჯახები, საიდანაც ვინც იღებს ფულად გზავნილს უცხოეთიდან, რაოდენობრივად შეადგენს საქართველოს მოსახლეობას 16%. ასევე იგივე გამოკითხვა ამბობს, რომ ყოველი მეექვსე საქართველოს მოქალაქე ფიქრობს, რომ დატოვოს ქვეყანა და წავიდეს უცხოეთში საცხოვრებლად. Და 2020 წელს, ასევე ოფიციალური მონაცემით, მთლიანი პროდუქტის 13% შეადგენდა ფულად გზავნილები, რომელიც შემოვიდა საქართველოში. ყველაფერ ამის გათვალისწინებით და იმ სოციალურ-ეკონომიკურ და პოლიტიკურ ფონზე, რაც არის ქვეყანაში, არ არის გასაკვირი, რომ საქართველოს მოქალაქეების უდიდესი ნაწილი ირჩევს, რომ დატოვოს ქვეყანა. ემიგრაციაში თუ ხართ, ოჯახის რომელიმე წევრი? თვითონ გახლავართ. რატომ წავიდოდით, როგორ ფიქრობთ? აქ რომ ისეთი პირობები ყოფილიყო, ვისაც ყოფს უცხოეთში წასვლად? აი, მე პირადად რაღაც ერთი კვირა, რაც აქ ეთავარ და ისეთი ვერაფერი დავინახე, რისი იმედიც მომეცემა, რომ დავბრუნდე საქართველოში და ვიცხოვრო ჩემ ოჯახთან ერთად მშვიდად და ელემენტარული შემოსავლის ის წყარო გქონდეს, რომ ვიარსებოთ. კი, მამიდა. და რატომ? იმიტომ,
მაქვს არა ეს საშუალება რომ თავი ერჩინონ ოჯახს. იტალია. მული მყავს, კი, არიან რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, გაჭირებული ცხოვრება არის, ხა არ არის ესეთი დალხინებული ცხოვრება არა გვაქვს რომ ყველა თითქმის ეგრე არის და იტალიაში ძირითადად. დაბრუნებას ყოველ დღე ფიქრობს, მაგრამ პირობების გამო რა თქმა უნდა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ქართულ ოცნებას სრულად საერთოდაც არ აწყობს, რომ ქვეყნიდან შეწყდეს ახალგაზრდების და იმ ადამიანების გადინება, რომლებიც შრომისუნარიანები არიან იმ მიზეზით, რომ უმეტესად კრიტიკულად განწყობილები სწორედაც ახალგაზრდები არიან. ოპოზიციაში ამბობენ იმასაც, რომ ახლა სახელმწიფო უწყებები ხშირ შემთხვევაში ხელოვნურად უქმნიან ბარიერებს იმ ემიგრაციაში წასულ პირებს, რომლებსაც სამშობლოში სურთ დაბრუნება, კონკრეტულად კი იგულისხმება მოქალაქეობის დაბრუნების პროცესში ბარიერების შექმნა. დღეს ქართული ოცნება უარით ისტუმრებს ჩვენს თანამემამულეებს, ეროვნებით ქართულ მოქალაქეებს, ადამიანებს, რომლებიც დაბადებულები არიან საქართველოს ტერიტორიაზე და მათ ან არ უბრუნებს მოქალაქეობას, ან უარს ეუბნება საერთოდ მოქალაქეობის მიღებაზე. ქართული ოცნება არ არის დაინტერესებული საქართველოში ემიგრაციის დაბრუნებით. ადამიანებისა, რომლებიც არიან ეთნიკურად ქართველები, ან დაბადებულები საქართველოს ტერიტორიაზე. საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მოუწოდებთ, რომ გამოიყენოს საკუთარი დისკრეციული უფლება და მყისიერად გადადგას ნაბიჯები იმისთვის, რომ ყველა მსგავს ადამიანს მისცეს მოქალაქეობა. ქართული ოცნება, ეგრეთ წოდებული რუსეთთან ერთად, ახორციელებს სტრატეგიას საქართველოს ქართველების გარეშე. ეს ხდება ახლა. მათი მთავარი ამოცანა არის გაბრაზებული ნაწყენი საპროტესტოდ განწყობილი ადამიანი, რაც შეიძლება ბევრი წავიდეს საქართველოდან და დარჩნენ ხელისუფლებაში. საქართველო ქართველების გარეშე არის ეს, იმიტომ რომ არც სამუშაო ადგილია, არც სიღარიბე დაძლეულა, არც ასე ვთქვათ იმედია იმის, რომ რამე შეიცვლება ქართული ოცნების პირობებში, არაფერი არ არის. ნინო, ამიტომ ადამიანები იძულებული არიან, რაც შეიძლება შორს წავიდნენ, რაც შეიძლება მალე. ძალიან საგანგაშოა, როდესაც ასეთი ტიპის გადინებაა ქვეყნიდან, მიდიან ანუ სამუშაოს უნარის მქონე ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყნის განვითარებისთვის შეიძლება მუშაობდნენ და ასე რა თქმა უნდა ქვეყანა კარგავს სერიოზულ რესურსს იმისთვის, რომ განვითარდეს. ეს არის ყველაზე სახიფათო, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ხელისუფლება, რომელსაც ეს არ ადარდებს და პირიქით მე მგონია, რომ დადებითადაც კი ხედავს, თუ ამ ქვეყნიდან მიდიან ადამიანები, რომ მოგვისმენია, მათ შორის ივანიშვილის განცხადება, რომ ვისაც არ გინდა წადით ქვეყნიდან. რასაც არ უნდა ამბობდნენ ხელისუფლების მაღალჩინოსნები, სტატისტიკა არის უტყუარი. დღითი დღე უფრო და უფრო მეტი საქართველოს მოქალაქე მიდის ქვეყნიდან, გადის და ემიგრაციაში წასული პირები ვერ ხედავენ პერსპექტივას, რომ დაბრუნდნენ სამშობლოში. მადლობა საგანგაშო სტატისტიკით. ნინი ჟიჟიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სპეცოპერაცია საქართველოს ორ რეგიონში. ტერორისტულ ორგანიზაციებთან კავშირის ბრალდებით დაკავებულია საქართველოს ორი მოქალაქე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში განმარტავენ, რომ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კონტერორისტულმა ცენტრმა ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფო სიმბოლიკით დროშები და სხვადასხვა სახის ელექტრონული ინფორმაციის მატარებელი მოწყობილობა ამოიღო. ასევე დაკავებულების საცხოვრებელი სახლებიდან ამოღებულია საბრძოლო მასალა, ასაფეთქებელი მოწყობილობა და ფეთქებადი ნივთიერებები. დამოღებულია დროშები ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფო სიმბოლიკით და სხვადასხვა სახის ელექტრონული ინფორმაციის მატარებელი მოწყობილობა. ამასთან დაკავებულების საცხოვრებელი სახლებიდან ამოღებულია საბრძოლო მასალა, ასაფეთქებელი მოწყობილობა და ფეთქებადი ნივთიერება. გრძელდება აქტიური ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებები, როგორც დაკავებული პირების ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფო საქმიანობაში მონაწილეობის ხასიათის გამოვლენისათვის, ისე დანაშაულთან შემხებლობაში მყოფი სხვა სხვა პირების იდენტიფიცირების მიზნით. ქვეყნის მტრობა და ღალატი, ასე აფასებენ პარლამენტის დეპუტატები პუტინის გარემოცვასთან დაახლოებულ დავით ხიდაშელისთვის რაჭაში 100,000 ჰექტარი ტყის გადაცემას. ხათუნა სამნიძემ, თამარ კორძაიამ და თეონა აქუბარდიამ საკანონმდებლო ორგანოში ცოტა ხნის წინ განცხადება გააკეთეს და თქვეს, რომ საკითხზე არაერთი სამართლებრივი დავაა დაწყებული, თუმცა საქმე წინ არ მიდის, რადგან რუსი ბიზნესმენის ხელშეუხებელია. ტერიტორიის მასშტაბი არის 104,712 კვადრატული მეტრი. ეს არის საქართველოს ტერიტორიის 1.4
პროცენტი. Ეს ტერიტორიები გადაეცა ყოველგვარი პირობების გარეშე ხიდაშელს, რომელსაც კარგად იცნობდნენ საქართველოს მოქალაქეები, როგორც დავით გარეჯის კონფლიქტის ინიციატორს და შემოქმედს. ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდი მზად იყო მთელი რაჭის ტერიტორია ერთ კვადრატულ მეტრში $45 აეღო საკუთარი პასუხისგებლობით და დაეცვა ეს ტერიტორიები თავისი ეკოსისტემებით. მაგრამ საქართველოს ხელისუფლებამ რუს ბიზნესმენს ხიდაშელს 11 ლარად გადასცა. ეს არის კორუფციას კორუფციული გარიგება. Ამის ეჭვებს აჩენს ისიც, რომ ონის მერი, უკვე ყოფილი მერი ბატონი საბანაძე, ძალიან მალე დაინიშნა ბატონი ხიდაშელის კომპანიის ერთ-ერთ დირექტორად. 224 მიწის ნაკვეთი, რომელიც იყო საკუთრებაში სოფლებში, რაჭა-ლეჩხუმში და ქვემო სვანეთში, არის გადაცემული პროკურატურისთვის, ანუ სახელმწიფო ედავება ადამიანებს, საკუთარ მოქალაქეებს, საკუთრებას, რადგან ეს მიწები მოექცა სწორედ იმ ტერიტორიაში, რომელიც გადაეცა 59 წლის მმართველობაში ბატონ ხიდაშელს. ჩვენ გვაქვს ფაქტობრივი ოკუპაცია რუსეთის მხრიდან და ამ მოცემულობაში არ გვაქვს არანაირი ინფორმაცია, მოხდა თუ არა ამ ოკუპაციის, რუსული ოკუპაციის პირობებში ამ საკითხზე საერთოდ მსჯელობა უსაფრთხოების სამსახურებში. მით უფრო იმ ფონზე, რომ შეგახსენებთ, დავით ხიდაშელი არის რუსი ოლიგარქის, რომელიც არის სანქცირებული რუსეთის აგრესიის ფონზე უკრაინის წინააღმდეგ, ევტუშენკოვის ბიზნეს პარტნიორი და მეგობარია და სწორედ ის ხელმძღვანელობდა რუსულ სამხედრო მრეწველობაში მრეწველობის კომპანიას სისტემას. ახლა კი რა ხდება უკრაინაში? გასული დღეღამის განმავლობაში რუსმა ოკუპანტებმა ხერსონის ოლქს 55-ჯერ შეუტიეს. არიან დაღუპულები და დაშავებულები. შეტევების დროს რუსულმა არმიამ ნაღმდყორცნები, არტილერია, გრადები, ტანკები, ავიაცია და უპილოტო საფრენი აპარატები გამოიყენა. პარალელურად კი უკრაინის შეიარაღებულ ძალებს სამხრეთის ფრონტზე წარმატებები აქვთ. გენშტაბში განმარტავენ, რომ ქვეყნის დამცველები წინ მიიწევენ და მიღწეულ ტერიტორიებზე მაგრდებიან. გასული დღეღამის განმავლობაში რუსებმა ზაპოროჟიეს რაიონში დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება რამდენჯერმე უშედეგოდ სცადეს. გასული დღის განმავლობაში უკრაინელმა სამხედროებმა რუსული არტილერიის 20 ერთეულზე მეტი, ასევე 16 თვითფრინავისა და K-52 ვერტფრენის განადგურება მოახერხეს. ერთ კვირაზე მეტია, რაც რუსეთის ფედერაცია უკრაინის სამხრეთის ოლქების ტერორს განაგრძობს. მიზანი ხალხის დაშინება, საპორტო ინფრასტრუქტურის განადგურება, აგრარული სექტორისთვის მაქსიმალური ზიანის მიყენება და მსოფლიოში სასურსათო კრიზისის გამოწვევაა. ოდესაში სულ მცირე 28 არქიტექტურული ძეგლია დაზიანებული და ამჟამად ზარალის შეფასება მიმდინარეობს. რუსეთის შავი ზღვის რეგიონის ყველა სახელმწიფოსთვის წარმოადგენს საფრთხეს. მტერს აუცილებლად მოუწევს საფასურის გადახდა, ხოლო ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ ოდესასა და ჩვენი ქვეყნის სხვა ქალაქებს და სოფლებს. მოუწოდებს საერთაშორისო პარტნიორებს დაგვეხმაროთ ქვეყნის სამხრეთის ოლქების ჰაერ საწინააღმდეგო თავდაცვის გაძლიერებაში. იტალიაში შტორმსა და ხანძრებს ერთდროულად ებრძვიან. ჩრდილოეთ რეგიონებში ძლიერი ქარია, რასაც თან წვიმა, სეტყვა და შტორმი ახლავს. არის მსხვერპლიც, რადგან ძლიერი ქარიშხალი ხეებს ფესვებიან ადგილებს. 200 შემთხვევაში 16 წლის გოგონა და ახალგაზრდა ქალი დაიღუპა. სიცილიაზე კი რეკორდული ტემპერატურების შემდეგ ხანძრებს ებრძვიან. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, ქალაქი პალერმო ცეცხლით არის გარშემორტყმული. სიცილიაზე 45 დღის ხანძრის ჩაქრობა სხვადასხვა რეგიონიდან ჩაყვანილი ასობით მეხანძრე მაშველი ცდილობს. ხანძრებია ხმელთაშუა ზღვის სხვა ქვეყნებშიც. BBC-ს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, ალჟირში სტიქიას 40 ადამიანი ემსხვერპლა. საბერძნეთის ხელისუფლება კი კუნძულ როდოსიდან მასობრივ ევაკუაციას გეგმავს. აზერბაიჯანში ლეგენდარული ქართველი მუსიკოსისა და მომღერლის ნანი ბრეგვაძის ვარსკვლავი გაიხსნა. საზეიმო ცერემონიაზე ნანი ბრეგვაძე ცნობილ აზერბაიჯანელ მომღერალთან ემინ აგალაროვთან ერთად გამოჩნდა, რომელთანაც ცოტა ხნის წინ ვახტანგ კიკაბიძის ხსოვნისადმი მიძღვნილი სიმღერა და ვიდეო ყვავილების ქვეყანა გავრცელდა. საღამოს საპატიო სტუმრები იყვნენ ასევე საქართველოს ელჩი აზერბაიჯანის რესპუბლიკაში ზურა პატარიძე, ვახტანგ კიკაბიძის პროდიუსერი და ახლო მეგობარი სოსო აბზიანიძე, კლიპის ყვავილების ქვეყანა პროდიუსერი რატი აბზიანიძე და აზერბაიჯანის საპატიო მოქალაქეები. ვარსკვლავების გამზირი ბაქოში არის ის ადგილი, სადაც მსოფლიოში ცნობილი სხვადასხვა მხატვრების, მუსიკოსების, მსახიობების და ხელოვანების ვარსკვლავები იხსნება. ხეივანი ვარსკვლავებს პერსონალური ავტოგრაფებით წარადგენს.
позволило мне. Калбатон Манани, момца уплебаром мастанерта, чем сулебина из симгера да из чем твис удидеси патевия. Симгера чацарилек оласа твис усакварлеси момгерлиса да артистис. Вахтан кигабидзис хсомни сапатив цемулот. Мохарули варом, трез бакоши гаихсна нани брегуази сахелобис варшлаве. Тарцмуне буливар, певрис твис нани шемокмедеба инспирации из хару адамас, шенску канаши, уамрави тагуани себели гаус. Такой случай. Чем твис из кансак утребули шем твоеварот самомиц, я эминтанер тадам шесанишнави симгери шеструлеба. Ჩეული ნიჭის ახალგაზრდა. Რა შეეხება აზერბაიჯანს, მინდა ვთქვა, რომ ეს ქვეყანა და ეს ხალხი განსაკუთრებით მიყვარს. ბავშვობიდან ბევრი რამ აკავშირებს და ჩემი შემოქმედებითი გზის დროსაც არაერთი კავშირი მქონდა აზერბაიჯანთან. Მადლობა მინდა გითხრათ სიყვარულისთვის, რომელსაც ყოველთვის ვგრძნობ თქვენგან. Სიმღერის ეს შესრულება ბუბას ეძღვნებოდა. ბუბას, რომელიც ასევე უყვართ ძალიან აზერბაიჯანში და ის ყოველთვის იქნება ჩვენ გვერდით. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, მთავარი ეთერში უკვე სამზე დაბრუნდება დროებით.